დღეს ოთხშაბათია ეთერშია უკვე ტრადიციულად პოლიტიკური მატრიცა მე დავით მიროტაძე გახლავართ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აფხაზეთის შესახებ, აფხაზეთის ისტორიულ ნარატივზე, გაყალბებულ ისტორიაზე და შევეხებით ბოლოსკენ მიმდინარე მოვლენებს, იმ პროცესებს, რაც ამჟამად აფხაზეთში მიმდინარეობს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, განსაკუთრებული სტატუსის პროფესორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონ ზურაბ ბაბასკი. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ფიქრობ, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა. მით უმეტეს თემა ძალიან აქტუალურია. ალბათ კიდე დიდი ხანი არ დაკარგავს ჩვენთვის სამწუხაროდ ეს თემა აქტუალურობას ამ თვალსაზრისით, ტკივნეული თვალსაზრისით. დავიწყოთ ისტორიული ნარატივით აფხაზეთის შესახებ. საიდან საერთოდ არსებობს რამოდენიმე ცოტა ჩემთვის მიუღებელ კონტექსტებს ხედავ ხოლმე გამოთქმებში, მაგალითად აფხაზეთი ჩვენია, აფხაზეთი ჩვენი ტერიტორია და ეს რაღაც ცოტა დამახინჯებული მგონია. მე ვფიქრობ, რომ აფხაზეთი თავად არის საქართველო და არა ჩვენია, ცოტა უხერხულად ჟღერს ჩემი დამოკიდებულებით. აი, აქედან დავიწყოთ, მოდი, ჩორეული წარსულიდან. არის თუ არა აფხაზეთი საქართველო? მოგესალმებით, ძალიან მსიამოვნებს ამ თქვენს არხზე გამოსვლა. ეს კითხვა, რაც ახლა დაისვა, ეს არის მთავარი კითხვა. არის თუ არა აფხაზეთი საქართველო? 1998 წელს მე გამოვეცი ჩემი სტატიების კრებული, წიგნი, აფხაზეთისადმი მიძღვნილი სტატიების კრებული, ამას ჰქვია აფხაზეთი საქართველო. ეს სათაური შევარჩიე საპირწონედ 1907 წელს ერთ-ერთი რუსი, ну, ეთყობა პუბლიცისტი იყო ეს კაცი, შეიძლება ისტორიკოსობდა კიდეც, არავინ იცის ვინ არის ეს კაცი, ვიღაც ვორონოვია. და მისი ცნობილი ბროშურა გამოვიდა აფხაზია ნე გრუზია. ესე იგი აფხაზეთი არ არის საქართველო. აი იმ დროიდან, იმ 1907 წლის აი ამ პუბლიკაციიდან დაიწყო აფხაზეთის, თანამედროვე აფხაზეთის ისტორიის ტოტალური გაყალბება. მანამდე არასდროს არავის აზრადაც არ მოსულია ეფიქრა, რომ აფხაზეთი რაღაც სხვა სამყაროა და არ არის 98 წელი. არა, ეს არ ვამბობ, 1907 წელი. აჰა, კაცო. 1907 წლამდე არავის არც საქართველოში და არც სხვაგან არ უფიქრია იმაზე, რომ აფხაზეთი რაღაც საქართველოსგან მოწყვეტილი ტერიტორია და აფხაზობაც არის სხვა ხალხი. ახლა სხვა ხალხი კია, ეთნოსი, სხვა, მაგრამ ესე იგი და რომ მათ ისტორიულად აფხაზებსა და აფხაზეთს არაფერი არ აკავშირებს ისტორიულად აფხაზეთსა დანარჩენ საქართველოსთან. აი რუსული ნარატივი, ეს რუსული ნარატივი გაჩნდა 60-იანი წლებიდან, ოღონდ აი ასეთი მოჭრილად აფხაზეთი არ არის საქართველო არ დაწერილა. ეს 97 წელს დაიწერა იმ ვორონოვის მიერ. ხოლო 60-იანი წლებიდან რუსეთის იმპერიის ხელისუფლებამ და რუსმა ჩინოვნიკებმა, კავკასიის სამეფის ნაცვლოს ჩინოვნიკებმა დაიწყეს ზრუნვა აფხაზეთის სამთავროს, ყოფილი აფხაზეთის სამთავროს, 1864 წელს გაუქმდა სამთავრო და ის გადაიქცა სოხუმის განყოფილებად, სამხედრო განყოფილებად, სოხუმს კი ადდელ ხოდა. ერთ-ერთი ყველაზე ბოლო იყო, რომელიც გაუქმდა. აი ამის შემდეგ, აი ამ პერიოდში, 60-იანი წლების დამდეგიდანაც იწყება ეს პროცესი, რუსებმა დაიწყეს ასეთი თეზისი ჩამოაყალიბეს, აფხაზეთი არ არის საქართველო, აფხაზები არ არიან ქართველები და რატო უნდა იყოს მათი განათლებისა და წიგნის ენა ქართული? მთელი 1000 წლის მანძილზე, სულ ცოტა მანამდე, აფხაზეთი იყო ქართული წიგნიერებისა და განათლებისა და ღვთისმსახურების რეგიონი, ქართული ქრისტიანული, ასე ვთქვათ, სივრცე. მეტიც, ბიჭვინთაში იყო კათალიკოსის კათედრა,
კათალიკოსი ერქვა აფხაზეთის კათალიკოსი, მაგრამ ეს არ იყო აფხაზების კათალიკოსი. ყველაზე ნაკლებად იყო აფხაზების კათალიკოსი, იმიტომ რომ აფხაზების ერთი ნაწილი მაინც დარჩა წარმართად, ხოლო შემდეგ მათ ისლამი მიიღეს, ერთმა ნაწილმა მიიღო ისლამი. აფხაზეთის საკათალიკოსო ეს ასეთი ინსტიტუცია იყო, ეს იყო ქართული ინსტიტუცია, მაგრამ იჯდა რეზიდენცია კათალიკოსის იყო ბიჭვინთაში, დიდი ხნის მანძილზე, როცა მე უკვე ძალიან გაჭირდა კონტროლი იმ ტერიტორიის იმერეთის მეფის მხრიდან, იმიტომ რომ იმერეთის მეფე და შამადავლე დადიანი, ხო, ესე ქართლ იმერეთის მეფე ბაგრატი და შამადავლე დადიანი იყო ინიციატორები აფხაზეთის საკათალიკოსოს საკათალიკოსოსთვის დამოუკიდებელი სტატუსის მიცემისა ანტიოქიის პატრიარქის მხრიდან. ეს იყო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პროცესების შედეგი, ცოტა გაუგებარი ჩემთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ვამბობ, ბაგრატ იმერთა მეფე, ის იყო ქართლ იმერეთის მეფე, თბილისის ტახტისთვის იბრძოდა და რაღა მოწყვიტა მცხეთის საპატრიარქოს ეს აფხაზეთის საკათალიკოსო და რატო გააძლიერა ეს დამოუკიდებელ ინსტიტუციად. ეს აფხაზეთის საკათალიკოსო მანამდეც არსებობდა. არსებობდა როგორც ჩანს აფხაზთა სამეფოს დროიდან, მაგრამ სადღაც მე-11 საუკუნიდან უკვე გამოიკვეთა ჰეგემონია მცხეთის საპატრიარქოსი და ის იყო ერთგვარი, ასე თქვა, დამოკიდებული კათალიკოსი და ასეთი ვითარება იყო სწორედ 14-15 საუკუნის 70-იან წლების დამდეგამდე, როდესაც ამ შამადავლე დადიანმა და ბაგრატმა მოწყვიტეს ფაქტობრივად. ის დროს, როდესაც იმერეთის ქართლ იმერეთის მეფე, ასე ითვლებოდა, ცდილობდა თბილისის ტახტზე, ცდილობდა და იჯდა კიდეც თბილისში რამდენიმე ხანი, აი ცოტა გაუგებარია. ამას თავი დავანებოთ. ახლა ეს ასე თუ ისე იმ აფხაზთა საკათალიკოსოს პერიოდიდან, მე-19 საუკუნის მიწურულიდან და მე-10 საუკუნის დამდეგიდან, სადღაც მე-19 საუკუნემდე და 1000 წელზე მეტია თითქმის, ხო? აი ეს იყო ქართული სივრცე, ქართული, ახლა ისტორიკოსთა ნაწილი თვლის, რომ უფრო ადრიდანაც, მაგრამ ამ დროიდან ეს ჩვენ აბსოლუტურად ნიკიას კრებაც ცნობები გვაქვს. ნიკიას კრება ცოტა სხვა რაღაცაა, 65 წელია, იმ დროს არ არის ეროვნული, ასე ვთქვათ, პროცესები აღმოსავლეთის საქრისტიანოში დაწყებული, ის იყო ბერძნული სივრცე, ეს სხვა თემაა, მაგრამ ის, რომ ქრისტიანობა მაშინ მოიკიდა პეტრე დასავლეთ საქართველოში და იმ ბიჭვინთაში, ეს ცნობილი ფაქტია. აი სწორედ იმან მიანიჭა ბიჭვინთას რაღაც გარკვეული ავტორიტეტი და სწორედ ამიტომაც ბიჭვინთა გახდა ცენტრი. ბიჭვინთა არა მარტო დასავლეთ საქართველოს მასშტაბით იყო ცენტრი, არამედ შეიძლება ითქვას მთელი დასავლეთ კავკასიის მასშტაბითაც. სხვათაშორის ზუსტად ასე ამას უსვამს ხაზს, ამას უსვამდა ხაზს ზურაბან ჩაბაძე, ცნობილი აფხაზი ისტორიკოსი, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრი, კორესპონდენტი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი რექტორი. ეს მართლა გამოჩენილი პიროვნება იყო და მის სახელს უკავშირდება ძველი და შუა საუკუნეების ისტორიის, აფხაზეთის მეცნიერული ისტორიის შექმნა. ახლა მე რითი თქვა მინდა, აი ეს როდესაც უკვე კავკასიის ომი დაამთავრა რუსეთმა 1864 წელს, ასე ვთქვა, ტრიუმფალურად, როგორც მაშინ ამბობდნენ, დაამთავრა. ამის შემდეგ მას არ ჭირდებოდა აფხაზეთის სამთავრო სახლის შენარჩუნება და ამავე დროს დაიწყო აფხაზების მოწყვეტა. ესე იგი, ეს ის დროა, ყურეთ, ეს ის დროა, როდესაც არის არა საქართველო, არამედ თბილისისა და ქუთაისის გუბერნია. ახლა ამას წინათ მთელი საქართველო, ნუ ასე ვთქვათ, გააოცა რუსეთის პრეზიდენტის ფორმულამ, რომ საქართველო არც იყო თბილისისა და ქუთაისის გუბერნია. საქართველო არც იყო დაახლოებით ასე. და იმაზე კი არ უფიქრია რუსეთის პრეზიდენტს, თუ ვინ აქცია ის გუბერნია. ყურეთ რა მოხდა. ესე იგი,
ათას რვაას პირველ წელს ქართლკახეთის სამეფო რო გაუქმდა, ეს იყო ქართლკახეთის სამეფო, ეს არ იყო სრულიად საქართველო, იყო ცალკე იმერეთის სამეფო, იყო ფაქტობრივად ცალკე იყო სამეგრელო გური, სამეგრელო ოდიში, სამეგრელო ოდიში, გური, აფხაზეთის სამთავროები და მიუხედავად ამისა რუსეთის ხელისუფლება ამ დანიშნა თანამდებობაზე თბილისში საქართველოს მთავარმართებელი, არა ქართლკახეთის მთავარმართებელი. იცოდა ქართლკახეთის ეს ფორმულა იყო, მაგრამ არა главноуправляющий Грузии, ასეთი რაღაც. Მოგვიანებით, როდესაც საკათალიკოსო გაუქმა, ესე იგი ავტოკეფალია გაუქმა და შექმნა რუსული საეკლესიო ინსტიტუცია საქართველოში და დანიშნა ეგზარქოსი, ესე იგი საქართველოს ეკლესიის ხელმძღვანელი. იქაც, ესე იგი მან საქართველოს ეგზარქოს, ეგზარხად, ეგზარხ გრუზია, ეგზარხად გრუზია. ესე იგი საქართველო მიიღო მან, ნაწილ-ნაწილ კი მიიღო, მაგრამ ეგრევე დაარქვა საქართველო და მთელი მანამ სანამ დასავლეთ საქართველო შემოიმტკიცებდა რუსეთი, ესე იგი იმერეთის სამეფოს, გურია სამეგრელოს სამთავროს, გურიის სამთავროს, აფხაზეთის სამთავროს, ამას ასეთი პოლიტიკური კონიუნქტურა იყო, დასავლეთ საქართველოს იყო ოსმალეთის მფარველობა, პროტექტორატი ასე ვთქვათ, ეს ამასი ზავიდან მოდიოდა 1555 წლიდან და ოსმალეთი ითვლიდა, რომ ეს მისია და რუსეთის ანგარიშს უწევდა ამას, მაგრამ როდესაც დადგა რუსეთ-თურქეთის ომები იყო ამ პერიოდში 8-12 წელს იყო რუსეთ-თურქეთის ომი, რომლის შედეგად, რომლის ზავმა დაადასტურა აფხაზეთის შემოსვლა რუსეთის იმპერიის სივრცეში. ოსმალეთმა ვერ გაუწია წინააღმდეგობა და ახლა მე რატო ამბობ ამას? ერთ-ერთი არგუმენტი თუ რატომ რუსეთი, რატო ბიდი სამნაბიძე, რატო ერევა თითქოს ოსმალეთის საშინაო საქმეებს ვერ ვიტყვით, მაგრამ აი ართმევს ოსმალეთს ამ რეგიონს, არა? ის ამბობს, რუსეთის ხელისუფლება ამბობდა ასე პირდა, მე საქართველო მომიწვია, ეს კი ისტორიულად საქართველოა, აფხაზეთის სამთავრო საქართველოა, გურიის სამთავრო საქართველოა, სამეგრელოს სამთავრო აკადა, იმერეთი ხო თავისთავად, ასე რომ ისტორიული არგუმენტი მოყავდა რუსეთს. გადის სადღაც 60 წელი, 50 60 წელი დავუშვათ, ნუ 60 წელი გადის და რუსეთის რატოა ეს საქართველო? არ არის სამეგრელო საქართველო, არ არის სვანეთი საქართველო, არ არის აფხაზეთსა, ამა თავიანთი ენა აქვს. აბა მივხედოთ ამ ხალხს, ეს დაჩაგრული ხალხია. დოკუმენტალური მტკიცებულება არსებობს. აბსოლუტურად, ესე იგი დოკუმენტს სულ ამბობ ეს რაც ზედაპირზეა. არავი, ეს არ არის ჩემი ასე ვთქვათ ხედვები, ხედვები კი არა, ნუ ჩემი ჰიპოთეზა გინდათ, არა, ეს დოკუმენტები არსებობს, რომ ისინი თვლიდნენ ჯერ ერთი ძალიან ცნობილი ფაქტია, აი როგორ მზადდებოდა აფხაზეთის სამთავროს აფხაზეთის სამთავროზე რუსეთის პროტექტორატის დამყარება. მთავარი, ასე ვთქვათ, აქ ლობისტი აი ამ პროცესის ქართული მხრიდან იყო სამეგრელოს დედოფალი ნინო ბაგრატიონი. ნინო ბაგრატიონი იყო გიორგი დადიანის ქვრივი და იყო, ესე იგი, გიორგი მე-12-ის ასული, ქართლკახეთის მეფის, ბოლო მეფის გიორგი მე-12-ის ასული. ძალიან ავტორიტეტული პიროვნება, ძალიან ავტორიტეტული, აფხაზები ანგარიშს უწევდნენ. პირდაპირ წერს, ეს ჩვენიაო, ეს სამეგრელოსიაო, ისტორიულად ყოველთვის სამეგრელო იყო. ამიტომ რახან სამეგრელო ჩვენ თქვენთანა ვართ, თქვენ ახლა სრული უფლება გაქვთ ეს ტერიტორია შემოიმტკიცოთ. ესე იგი, ითხოვდა კატეგორიულად რუსეთის იმპერიისაგან, ხელისუფლებისაგან, რომ ისინი ჩარეული ხდნენ აფხაზეთში მიმდინარე პროცესებში, მოაწყო ისე, რომ ქრისტიანობა მიაღებინა საფარბეგ შარვაშიძეს. ახლა ძალიან დეტალებში ვიჭრები. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. და საფარბეგ შარვაშიძეს
იქ ორი ძმა ერთმანეთს უპირისპირდება, ასლანბეი მოკლა მამამისი, სხვათაშორის აფხაზები დღეს ამას აბრალებენ ნინო დადიანს და ეს მან მოაწყო და მან მოაწამლვინა თითქოს ქალიშვილი შარვაშიძე, არა და მთელი ისტორიის მანძილზე ცნობილი იყო და ითვლებოდა ასლანბეი უფროსი ვაჟი ითვლებოდა მამის მკვლელად. და ამის უარყოფა და ძნელია, იმიტომ რომ ელი წავიდა ეს პროცესები ასლანბეი იბძვის თურქებს მხარდაჭერით ძალაუფლებისათვის. მას უპირისპირდება მისი უმცროსი ძმა საფარბეი, რომელიც უკვე გაქრისტიანდა და გიორგი გახდა, გიორგი შარვაჭიძე გახდა, დაქორწინდა ისე იგი დადიანის სახლთა დადიანთა სახლის წარმომადგენელზე და ესე იგი აქ რა ხდება? ეს სამეგრელოს უკავშირდება ეს ყველაფერი, ეს მე მინდა ამის ხაზგასმა მინდა. აი ასე იყო ეს წარმოდგენილი იმ ეტაპზე და მე 60 წლის მერე, როდესაც უკვე გაინახდა რუსეთმა კავკასია მთლიანად მისია და ახლა უკვე შეუდგა, აი დაყავდა იბატონეს პოლიტიკის აქტიურ გატარებას. ახლა რატომ ხდება ეს მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში? მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში უკვე აზვირთდა ისევ ეროვნული მოძრაობა, საერთო ქართული ეროვნული მოძრაობა და ესაა საფრთხე. ამას უპირისპირებს ამ რეგიონებს უკვე და უნდა გამოთიშვა ამ რეგიონებიდან. აფხაზებს სჭირდება პატრონობა, აფხაზები აფხაზური ენაზე უნდა ქონდეთ მას სწავლა-განათლება, მეგრელებს სჭირდება ესე იგი პატრონობა, მათ ამ ენაზე უნდა იყოს სწავლება და რაც მთავარია ღვთისმსახურება. ღვთისმსახურება პირველ ეტაპზე რუსეთის ხელისუფლება აქტიურად იყენებდა ქართველ მღვდელმთავრებს. ქართულ მღვდელმთავრებს. აფხაზეთში მორყეული იყო ქრისტიანობა და ის გასაძლიერებლად იქ ძალიან აქტიურ სამისიონერო საქმიანობას ეწეოდნენ ქართველი მღვდელმთავრები. ეს არ მოწონდა რუსეთს და უკვე მაქსიმალურად ცდილობდნენ ამის შემდეგ რუსი სასულიერო პირების ასე ვთქვა დამკვიდრებას იქ და ეს რუსული ეს ეკლესია უნდა გამხდარიყო რუსული. რუსული უნდა გამხდარიყო. ესე იგი ეკლესია და სკოლა, წიგნიერება. ეს უნდა ყოფილიყო რუსული, ოღონდ თავდაპირველად შეაპარეს ვიტომ. ესე იგი პირველ დაწყებითი განათლება მშობლიურ ენაზე თითქოს. და აი ეს ქართული ამოვარდეს. პირდაპირ წერენ ისინი, ვინც მაგალითად იყო ასეთი კაცი, ასეთი პიროვნება იყო პიოტრ კარლოვიჩ უსლარ, პეტრე კარლისძე უსლარი, გენერალი, ბარონი, გუგანათლებულესი კაცი, კავკასიოლოგი, კავკასიური ენების მცოდნე, ეთნოგრაფი და ეს ძალიან სოლიდური პიროვნება იყო და ერთ-ერთი პირველი ანბანის შემქმნელი ამ აფხაზურის და საერთოდ ამ კავკასიური ენებზე ამ ანბანზე მუშაობს პირდაპირ წერს. ყველაზე მეტად აფხაზურ ენას და კავკასიის სხვა ხალხების ენას გუდგება დამწერლობისთვის ქართული ანბანიო, ქართული შრიფტიო. მაგრამ ეს უდგებაო, ეს საქმისთვის აკეთე, მაგრამ ეგრო ჩვენ გავაკეთოთო, სახელმწიფო საქმეს გავაფუჭებთო. იმიტომ რომ ამიტომ კირილიცაზე უნდა გავაკეთოთო, იმიტომ ამით გავაადვილოთო მათი ინტეგრირება რუსულ საგანმანათლებლო სივრცეში. არავითარი მათ აფხაზებზე ზრუნვით არ ჰქონდათ ეს დაზიმე, ეს აფხაზებზე ზრუნვა კი არ იყო მიზანი. იყო ეს იყო საშუალება ქართველებისგან როგორმე მოეწყვიტათ და ესე იგი რუსულისკენ ქონოდათ ასე ვთქვათ შემდეგ მიმართულება რუსულისკენ წასული მენტალობაში სახელმწიფოში საკრო. სწორედ ეგ არის დღევანდელი აფხაზები, აფხაზობის ასე ვთქვათ ინტელექტუალური იერსახე. როგორია იცით, ეს აფხაზები დღეს საზოგადოებრივი პოლიტიკური აზროვნება მათი
და საგანმანათლებლო აზროვნებაც რუსულია. იმიტომ რომ არ არის სკოლა ბოლომდე აფხაზური, არ არის განათლება აფხაზური და ვიცით აფხაზური მათთვის დაახლოებით ისეთია რაც ჩვენთვის, აი მეგრული მოსახლეობისთვის, მეგრული სვანებისთვის სვანური. ოღონდ იმ განსხვავებით რომ მათ ოფიციალურად არ აქვს ლიტერატურა. ლიტერატურა აქვს. და ესე იგი ეს ეროვნული თეატრი აქვს ყველაფერი ეს მაგრამ ძალიან ცოტა მიცის იმ დონეზე ეს კითხველი ყავთ ცოტა თავიანთი ლიტერატურა ახლა ასეთ მაგალითს მოგიყვანთ დიმიტრი გულია აფხაზური ლიტერატურის პატრიარქი დიმიტრი გულიას არც ერთმა შვილმა არ იცოდა ის ენა რომელ ენაზეც ლიტერატურა შექმნა მათმა მამამ გამიგეთ, ამაზე ტრაგედია რა უნდა იყოს, არც ერთმა არ იცოდა. არც შვილიშვილებმა იცოდნენ. მე ეჭვი მაქვს რომ ერთი შვილიშვილი, რომელიც ჩემ მეგობარი იყო დიმიტრი გულია, ქალიშვილის დედის გვარს ატარებდა ქალიშვილის მხრიდან, ჩვენ უნივერსიტეტის დოცენტი იყო იქ სოხუმში და კათედრის გამგეც იყო. იმან მოიყვანა მე აფხაზი მეუღლე ყავდა და ეჭვი მაქვს რომ უკვე შვილებს რაღაც ასწავლეს, თუმცა მე მოსკოვში წავედი და არც ვიცი. მათი ბედი არაფერი გარდაიცვალა ის ახალგაზრდა შედარებით ეს დიმიტრი გულია და მე რატო ამბობ ამას? ესე იგი რაც არ რუსებმა მიაღწიეს მიზანს დღეს აფხაზობა არის რუსული საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი. ხო გამიგეთ. აი ეს იყო ამოცანა. მანამდე მთელი 1000 წელი ეს იყო ქართული ციგნიერების. ახლა უყურეთ ჩვენ რა გქონდა აი სანამ რუსეთი ამ პოლიტიკას აქტიურად გაატარებდა. მანამ რა გქონდა? მანამ გქონდა გიორგი შარვაშიც. მანამ ყავდა გიორგი შარვაშიც აი სიმბოლო ძველი აფხაზეთის. ქართული აფხაზეთის მთავრის ბოლო მთავრის მიხაილ შარვაშიძის ვაჟი გიორგი შარვაშიძე ვინაა გიორგი შარვაშიძე ეს ძალიან ისეთი იცით ძალიან როგორც გიორგის ფრაზა სიმბოლური რუსეთთან დაკავშირებით სიმბოლური დატვირთვა გეთმით აი ამ გიორგის პიროვნებას გიორგი შარვაშიძის პიროვნება ვინ არის ის არის ქართველი პოეტი ქართველი დრამატურგი ქართველი პუბლიცისტი მაგრამ უყურეთ რა და თავს ის არის თუ არა ის ის კულტურულ პოლიტიკურად სახელმწიფოებრივად ის ქართველი მაგრამ ეთნიკურად ტომობრივად ის აფხაზია და ამას თვითონ აღიარებს მას აქვს ასეთი ლექსი ქართულად წერს ლექს ღმერთმა ვარადა ასე ქვია ამ ლექს ღმერთმა ნურაზდროს ნუ მომიშალოსო ვარადა ესე იგი ნუ მომასწროს იმ დღეს ხანდახან რომ არ დავიღუღნო მშობლიური ვარადაო. გამიგეთ, ესე ეს რას ნიშნავს? აი მაგალითად სვანმა რო თქვა ჩემი ლილეო ნუ მომიშალოს ღმერთმა. ან მეგრელმა თქვა ჩემი ოდოია ნუ მომიშალოს ღმერთმა და ის ხო გამიგეთ? ეს აი ეს ტომობრივად აფხაზი ეთნიკურად და ის თვლიდა თავს მაგრამ ის ეძახდა ჩვენს სამშობლოს ივერიას. ორი ჩვენს სამშობლოს ივერიას. და ქართული ენის დასაცავად ერთ-ერთი პუბლიკაცია ჰქონდა და მშობლიური ენის გარშემო. ქართული არის მისი მშობლიური ენა. გამიგეთ, ის რუსულადაც წერდა, სხვათა შორის რუსული კარგად იცოდა, ამბობენ ფრანგულიც იცოდა, თურქულიც იცოდა. მაგრამ ახლა რა არის აქ თავარი აფხაზურის შესანიშნავი მწოდნე იყო მას არ დასჭირვებია აფხაზურად ლექსის დაწერა ახლა მე მახსოვს სოხუმში როდესაც გიორგი შარვაშიძე ჩამოვარდებოდა საუბარი აფხაზები იჩემებდნენ მაინც და მაინც ეს სეპარატისტულად განს არა ის აფხაზურადაც წერდა ხო ну карги ра ყველაფერი შემოჭა და თან იცოცხლა მან 1918 წლამდე. კარგი, მანამდე დაუშვათ 1907 წლამდე და 12 წელს განსაკუთრებით, აი 7 და 12 წელია აფხაზური ასე ვთქვათ, დამწერლობის რაღაც ლიტერატურული პროდუქციის შექმნის პერიოდი და კარგი, დაუშვათ იმ დროს მე-19 საუკუნეში ის არ დაწერდა აფხაზურად, მაგრამ როცა უკვე ანბანი შეიქმნა, დამწერლობა არის, დიმიტრი გული აქვეყნებს ნაწარმოებებს, ვინ დაუშლიდა გიორგი შარვაშიძეს, რომ რაღაც ლექსი დაებეჭდა აფხაზურად, ხო, ასეთი რაღაცა, მაგრამ ძალიან უნდოდათ მათ
თუმცა დღესაც აღიარებენ, რომ არა, ის ქართველი იყო, გიორგი შარ. როგორც ის ერთ პერიოდ გადაასახლეს გიორგი შარ. ეს იყო თავაზობდნენ კიდე ძაღლ მაგათთან. ის იყო ანტიუსული აჯანყების ფლაგ, როგორ იყო ცით, თვითონის თავისი სურვილით კი არა, მომხდარა ეს მისი სურვილით არ მომხდარა 1866 წელს აფხაზობა აჯანყდა. დიდი აჯანყება იყო აფხაზეთში. ლიხთში მოხდა ეს მოკლეს სოხუმის განყოფილების უფროსი, ესე პოლკოვნიკი კონიარი მოკლეს. ამიგეთ, ესე ის, ვინც აფხაზეთის მეთაური იყო ადმინისტრაციულად იმ დროს. აჯანყება იყო და აფხაზებმა უთხრეს, შენ ჩვენი მთავარი ხარ და შენ წინ უნდა გაგვიწვე. და ბიძამის ეუბნება, ალექსანდრეს ეუბნება, ბიძამის ეუბნება, და დავიღუპეო რა, მე რუსებმა გამზარდესო, ახლა მათ წინააღმდეგ უნდა გამოვიდეო და რა, მაგრამ სხვა გამოსავალი არ ჰქონდა და ის გამოაცხადეს მთავრად. სიმბოლო გახდა აი ამ ანტირუსული, ასე ვთქვათ, მოძრაობის. მისთვის იბრძოდნენ, შენ ჩვენი მთავარი ხარო, უთხრეს. და როცა დამარცხდა ეს აჯანყება, ხო, ეს გადაასახლეს მართლა, ორენბურგში გადაასახლეს და მერე მას დალული ქონდა აფხაზეთში ცხოვრება და ნებადართეს ქუთაისში ეცხოვრა და თბილისში ეცხოვრა და ძირთადად ქუთაისში და თბილისში ცხოვრობდა. ეს ძალიან საინტერესო პიროვნება ყველანაირად და მთავარი რა არის ახლა ჩემ მაქს ფრცელი წერილი მასზე. სამწუხაროდ ეს კი რაღაც ნაწილი მისი რუსულადაც მაგ გამოქვეყნებული, მაგრამ მთლიანად ის წერილი არ მაქვს რუსულად გამოქვეყნებული, არადა საჭიროა მისი აფხაზებისთვის მიწოდება. და ყურეთ როგორ არის, ეს გიორგი შარვაშიძე მას აკრძალული ხო ჰქონდა იქ ჩასვლა და აქეთ ცხოვრობდა და იცით რა, ილია ჭავჭავაძისა და დიმიტრი ყიფიანისა და ილია ჭავჭავაძის ორი ეტაპი ეროვნული მოძრაობის, ჩვენ დიმიტრი ყიფიანისა და ილია ჭავჭავაძის, აი რაღაც გარდამავალშია ეს, იქაც არის თავისი აზროვნებით, იმიტომ რომ ის არისტოკრატიის წარმომადგენელი, დიმიტრი ყიფიანი ხო არისტოკრატიის ლიდერი იყო, ხო, და ილია ჭავჭავაძე უკვე ახალი საქართველოს მამა, ეს მართლა უკვე სუ სხვა დონეზე აყვანილი მასშტაბის ეროვნული მოძრაობა, ხო, ამის მეთაური. აი აქ შემაერთებელი, ხა ერთგვარი შემაერთებელი რგოლია თვითონ ეს გიორგი შარვაშიძე, მაგრამ ეს არის ქართული სივრცე, ქართული სამყარო. აი ეს არის აქ მთავარი. ახლა მოუბრუნდეთ, აი ესე სად მიგვიყვანა ჩვენ კითხვა, აფხაზეთი არის თუ არა საქართველო? მანამდე როგორც გითხარით, ესეთი კითხვა არის მე და არ დასმოლა, მაგრამ უკვე 9-7 წლიდან უკვე აფხაზებმაც დაიჯერეს, რომ არ არიან ისინი, დააჯერეს. ახლა რა მოხდა? ყველაზე ურჩი აფხაზობა რუსეთმა გაასახლა. 70 წელი აფხაზობა ერთადერთი კუთხე, რომელიც იბრძვის რუსული მართლობის წინააღმდეგ, რუსეთის წინააღმდეგ საქართველოში, არის აფხაზეთი. აფხაზობა, აფხაზეთი არა, აფხაზობა. და ვერაფერი, ნუ თურქები აქეზებდნენ, იქით ჩამილის მოძრაობა და კავკასიური ომი მიდიოდა. კავკასიურ ორეთ როგორ მოხდა? ესე იგი, კავკასიური, დიდი კავკასიური ომი არა, ერთადერთი რეგიონი, რომელიც ჩართული იყო იმ ომში, იყო აფხაზეთი. დანარჩენი საქართველო, უნდა ვთქვათ, ეს ვაღიაროთ, რომ პირიქით დანარჩენი საქართველო ხელისუფლების მხარეს იყო იმ ნაწილში. იმიტომ რომ იქ შამილის მოძრაობა დანარჩენი საქართველოსთვის მიუღებელი იყო პრაქტიკულად, ჩვენი ოფიცრობა სულ იბრძოდა შამილის წინააღმდეგ რეგულარულ ჯარში. როდესაც დამთავრდა, ყურეთ რომ ძალიან ისე საინტერესო ფაქტია, როდესაც დამთავრდა ეს კავკასიის ომი, ბოლო შეტაკება იყო დღევანდელ კრასნაია პალიანასთან და იქ აფხაზური თემი ცხოვრობდა, იქ იყო ეს ბოლო შეტაკება და რომ დამთავრდა იქ კრასნაია პალიანა, ესე სისხლით შეღებილ მინდორზე დიდი აღლუმი ჩაატარეს სამხედრო და წერილი მისალოცი გაუგზავნა მიხეილ ნიკოლოზის ძეს, ეს იყო დიდი მთავარი, რომელიც იყო მეფის ნაცვალი, ის იყო მთავარსარდალი კავკასიის ჯარების, მას მიეწერება ეს გამარჯვება. სამეფო საიმპერატორო სახლის წარმომადგენელი დიმიტრი
ყიფიანმა მარშალმა, თავადაზნაურობის მარშალმა, ოფიციალურად ქართული არისტოკრატიის სახელით მათ მიულოცა ეს დიდი გამარჯვება. რუსეთს მიულოცა და მიხეილ ნიკოლოზიძეს მიულოცა ეს გამარჯვება. და დღეს, როდესაც ჩვენ ცოტა ისე გადავკრავთ ხოლმე აფხაზებს და აი ხო ხედავთ იქ რუსეთმა რა ჩაიდინა მაშინ და თქვენ როგორ ხართ ახლა რუსეთის მომხრე. აი ის რო ჩაიდინა რუსეთმა, თქვენ არა გაქვთ მორალური უფლება, მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩერქეზებმა ჩვენ გვაპატიეს ეს. ნო იციან ახლა მიხვდნენ ამას და მე აქ დიდი როლი შეასრულა 2011 წელს საქართველოს პარლამენტმა ოფიციალურად დადგენილება გამოიტანა და შეაფასა როგორც გენოციდი ჩერქეზთა გენოციდი. ამან მთლიანად მოაბრუნა საქართველოსკენ აი ეს პატრიოტულად განწყობილი ადიღურ ჩერქეზული მოსახლეობა და მათსა და აფხაზებს შორის გაჩნდა ერთგვარი დაპირისპირება, იმიტომ ამ ბრძოლაში ეს აფხაზობა ვერ მიყვება მათ. აფხაზობა ღიად ვერ გამოდის რუსეთს წინააღმდეგ. ჩუმად კი უკვე რიტორიკა გაჩნდა სხვათაშორის, აი დღევანდელ აფხაზეთში უკვე არის ანტირუსული რიტორიკა. იცით როდიდან? 2008 წელს, როდესაც აფხაზეთის დამოუკიდებლობა ბჭყალებში რასაგვირველი აღიარა რუსეთის ხელისუფლება, ამ დროიდან რუსეთმა ჩათვალა, რომ მას უკვე შეუძლია აფხაზეთის მორჯულება, ასე ვთქვათ, და თავის ჭკუაზე ტარება. და უკვე ნაკლებ ანგარიშს უწევდა აფხაზებს, აფხაზობას. და ეს შენიშნეს აფხაზებმა და რამდენიმე ფაქტი მოხდა, რომელმაც გააბრაზა აფხაზები და პირველად 100 წლის განმავლობაში პირველად ანტირუსული რიტორიკა ოფიციალურად ანტირუსული რიტორიკა გაჩნდა აფხაზებში. თორცნები 2012 წელს უხუცესთა საბჭო იყო შეკრებილი ჩრდილოეთ კავკასიაში. იქ ჩრდილოეთ კავკასიაში უკვე, მაგრამ ოლიმპიადამდე უფრო აქტიურები იყვნენ. ოლიმპიადის შემდეგ ჩაცხრა რაღაცა გამიგეთ. მე მგონი უკვე რუსეთის ხელისუფლებამ იქ მოაშთო ეს, ასე ვთქვათ, განწყობილებები, ანტირუსული განწყობილებები. და დღეს მე ვერ ხედავ იმ ავტორებს, იმ, ასე ვთქვათ, ფიგურანტებს, ვინც აქტიურად გამოდიოდნენ, იმათ ვერ ხედავ საჯარო სივრცეში. სად არიან? რა ფეისბუქზე ერთი მე ვიყავი ჩართული უშუალოდ ფეისბუქზე, ვერთობოდი, საუბრობდით, მიცნობდნენ, ცნობდნენ რაღაც ერთი დიდი ის მოაწყეს მრგვალი მაგიდა და მე მომიწვიეს იქიდან ანქვაბი. მიუხედავად ამისა მაინც გაჩნდა ანტირუსული რიტორიკა და იცით, ერთი რაღაცა მოხდა. სახელმწიფო გამოსცეს აფხაზებმა ისტორიის, ისე ისტორია. სტანისლავ ლაკობაა ერთ-ერთი ავტორი ამ სახელმწიფოს. მე-19-მე-20 საუკუნეები მისი დაწერილია და სტანისლავ ლაკობა დაწერა შავით თეთრზე 70 წლის განმავლობაში რუსეთის იმპერია ებრძოდა, ეომებოდა აფხაზ ხალხს. 70 წლის განმავლობაში რუსეთის იმპერია ეომებოდა აფხაზ ხალხს. დაწერა სახელმწიფოს აფხაზ მოსწავლე ახალგაზრდობას, ესენი ასწავლიან ამ წიგნით, ხო? ну ეს მიუღებელი იყო ერთი ჩემი მოგვარე სხვათაშორის ჩემი მოგვარე ალექსეი პაპასკირი, რომელიც ჩემ დროს იყო ფილოლოგი, მაგრამ ისტორიკოსობდა და ასწავლიდა უნივერსიტეტში, დოცენტი იყო და კანდიდატი ფილოლოგიის მეცნიერებათა კანდიდატი იყო და მერე გახდა ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი და ეს პრორუსული ორიენტაციის პიროვნება გახლავთ და ანტიქართველი. აი მე პირადად ჩემ წინააღმდეგ გამოდიოდა, მას ყავდა თავისი მფარველები და ერთი სიტყვით აი ეს გამოიქონა, ეს გააკრიტიკა ეს სახელმწიფო, ეს რა სახელმწიფო დაწერეთ რუსებს, როგორ ამბობთ ამას. და ეს გაიგო ზატულინი, არის კონსტანტინე ზატულინი, ცნობილი დერჟიმორდა, რუსეთის დუმის დეპუტატი იყო, ახლა არ ვიცი, არ მგონი არ არის დეპუტატი, მაგრამ მან შექმნა რაღაც ინსტიტუტი დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის შემსწავლელი ინსტიტუტი, მისი დამფუძნებელია და ხელმძღვანელია.
ეს გამოვიდა დიდი მეგობარი, დიდი ანტიქართველი, დიდი მეგობარი აფხაზები. მეგობარი თვითონ არძიმბას, თავი მოწონდა ყოველთვის რომ არძიმბას მეგობარი იყო. და გამოვიდა და ათქვა, რომ ეგ როგორ? ხე როგორ ამბობთო, რამას როგორ წერთო, რომ რუსეთი ეომებოდა, ჩვენ ახლა ამ თემებზე არ უნდა ვისაუბროთო. ჩვენს მეგობრობას ეს არ წაადგებო. და ეს რომ დაწერა ამან, გამოვიდა ის სტანისლავ ლაკოფადა. იცით, გააკრიტიკა ეს ზატულინი. ეს არის გაუგონარი ამბავი, რომ ასეთ ღია კრიტიკაც წავიდა რუსებსა და აფხაზებს შორის. გამოიქომა, გააკრიტიკა ეს ზატულინი და სტატიას იცით რა დაარქვა? ზატულინიზმი. ეს არის იმხელა ფაქტი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. მერე გამწოლდა სიტუაცია სასაზღვრო, აი და სოფელი მოუნდათ აფხაზე რუსებს მთლიანად, აი სადაც გამართა ეს ბოლო ბრძოლა. ესე იგი, ეს მოუნდათ დაახლოებით იმ ტერიტორიაზე, ეს მოუნდა რუსებს მთლიანად, ამაზე დაიწყეს პოლემიკა. შემდეგ მოხდა ამბოხი საეკლესიო აფხაზეთში და დაუპირისპირდა რუსული საეკლესიო წიაღიდან გამოსული მღვდლები დაუპირისპირდნენ დედა ეკლესიას, მათთვის დედა ეკლესიას, რუსულ ეკლესიას და დოროთეოს დვარი არის ასეთი იქ, რომელმაც ბოლო დროს ესე იგი ახლო ურთიერთობა დაამყარა ბერძნულ საეკლესიო სამყაროსთან, შეიძლება ითქვას მსოფლიო პატრიარქის აპარატთანაც კი აქვს ურთიერთობა, განათლებული სასულიერო პირია სხვათა შორის, მასთან ურთიერთობა მქონია და ბევრ რამეში, ესე იგი, მას ვიწონებდი, ახლა რა მომწონდა მასში, რომ ის რუსეთს უპირისპირდებოდა და ცოტა ვაქეზებდი კიდეც. მე გააუქმა თავისი ფეისბუქი, ერთხელ მივწერე კიდეც ღია წერილი თუ რაღაც მაგდაგვარი, გამოქვეყნებული მაქვს სხვათა შორის. და საკმაოდ ნორმალური ურთიერთობები ჩამოვაყალიბე. და ახია ტიხონი იყო ადიღეს ეპისკოპოსი, რომელმაც ის აკურთხა და იმან შეუჩერა ის სასულიერო მოღვაწეობა. რო შეუჩერა სასულიერო, ამან ტელევიზიის ეკრანის წინ ესე გადაიღეს ეს, ასე დახია. ეს გაუგონარი ამბავია, გაუგონარი ამბოხია, ხო? და დღეს მას ის ითვლება ეგრეთ წოდებული ანაკოფიის წმინდა სამიტროპოლიტოს ხელმძღვანელად. აქ ოფიციალურად თვლიან მეორეს ბესარიონ ფილიას, სოხუმში ზის ეს ბესარიონ ფილია, ბესარიონ ფილია არის ილია მეორის მიერ ხელდასმული, ხო? და ჩვენი ეკლესიის წიაღიდან გამოსულია. მაგრამ რუსები, მას აქვს ძალიან თბილი ურთიერთობა რუსეთის საპატრიარქოსთან. ხო, და აჯილდოებენ კიდეც მას და ეკლესიის მეთაურად ითვლება, მაგრამ ბერი არ არის. და ახლა ეს აბსურდამდეა დაყვანილი ეს ყველაფერი იქა. აი ამას საყვედურობს ის, სწორედ ის ბერია. ეს არქიმანდრიტია, უფი არქიმანდრიტი გახდა, ბერძნებმა მიანიჭეს არქიმანდრიტობა, ამან გააბრაზა ეს რა ქვია რუსეთის ეკლესია, იმიტომ რომ იმის წიაღიდან იყო გამოსული და ბერძნებმა მიანიჭეს არქიმანდრიტობა. არისტოტელეს უნივერსიტეტში სალონიკში სადოქტორო დისერტაცია დაიცვა, საგანდადო მოსკოვში ჰქონდა დაცული. ასე რომ არ არის ხელწამოსაკრავი პიროვნება, ნამდვილად არ არის, თუმცა ერთი ისტორიაში აქვს მას თავისი კარგი მომზადება წარმოსადგენობითი, მაგრამ ეს ავამტყოფური, ასე ვთქვათ, აკრიატება, რომ აფხაზეთის საკათალიკოსო აფხაზურია, აფხაზთა სამეფო აფხაზურია, ეს აბსურდი, თავიდან ბოლომდე აბსურდი, ამას ვერ ელევა ვერაფრით და პირდაპირ დაუწერე რა, თქვენისთან სერიოზული მკვლევარი, აი ამას როგორ იმეორებთ მეთქი? ვერაფერ ვერ მითხრა, ვერ მიპასუხა ვერაფერი. ახლა მე ამას რატო გეუბნებით კიდე? ყველაფერი, ეს პროცესები მოდიოდა 1907 წლის შემდეგ და მივიღეთ ის გაუცხოება. ესე იგი, მას შემდეგ რაც აი გადაასახლეს ეს ურჩი აფხაზობა 70 წელი რო ეომებოდა, ისინი რო გადაასახლეს და დარჩა ვინც დარჩა, ხო?
ესენი რუსულ სკოლებში გაუშვეს და შეიქმნა ასე ვთქვათ რუსულ სკოლებში გამოზრდილი რუსული საგანმანათლებლო სივრციდან გამოსული ელიტა, ინტელექტუალური ელიტა. აი ეს ელიტა დაუპირისპირდა დანარჩენ საქართველოს და აი ესენი გაზარდეს ანტიქართველებად და აი ამას ვიმკით ჩვენ ახლა. ეს ხდება ყველაფერი დაახლოებით მეოცე საუკუნის დასაწყისიდან, სამკაც მეოცე საუკუნის დასაწყისიდან. შემდეგ მოведით აქამდე. ხო, რა შეიარაღებული კონფლიქტი ჩვენ შორის, ხო, ესეთ ასე. Ну, ახლა შეიარაღებული როგორ მიდათ აქამდე. Ну, ეგრო კომუნისტების პერიოდში ესე იგი პირველი დიდი დაპირისპირება ჩვენი მოხდა 18-21 წლებში, მაგრამ ეს დაპირისპირება ძალიან მშვიდად ჩვენ იქაც ჩვენ ახლა რა მოხდა იცით 18 წელს? 18 წელს იყო განწყობა, რომ აფხაზეთსაც მიიღო ვითომ დამოუკიდებლობა. რუსეთის იმპერია ინგრევა და ჩვენს გვინდა დამოუკიდებლობა. გაჩნდა ლიდერი რუსეთი ალექსანდრე შარვაშიძე. და ეს იქ აირჩიეს უშიშროების კომიტეტი რაღაცა, იქ ამის თავმჯდომარე იყო ალექსანდრე შარვაშიძე. ალექსანდრე შარვაშიძე მაიღო გეზი იმ ეტაპზე საქართველოსგან მოწყვეტისაკენ. საქართველო ჯერ 17 წელია და იქნება იმ დროს ერთგვარი კონფედერაცია კავკასიელი ხალხებისა და აი ჩვენ ვიქნებით იქ. ხოლო არ არის იქ. ეს არის მთელ ხალხთა. აი იქ ვიქნებით ჩვენ. მაგრამ იქ ეთყობა ცოტა ჭკვიანი ხალხიც იყო და არ ჩაწერეს იმ იმაში აფხაზია. ჩაწერეს გორსკი გორსკი народ სუხუმსკოვო ოკრუგ აფხაზე. ესე იგი აფხაზობა და არა აფხაზეთი. ამიგეთ? არა აფხაზთან მითითებულია ეს, რომ ესენი უერთდებიან იმას. და როდესაც ოქტომბრის გადატრიალება მოხდა, 9-17 წელს ოქტომბრის გადატრიალება მოხდა, რუსეთს აღარ ეცალა ასე ვთქვათ არც კავკასიისთვის და არც აფხაზეთისთვის და ამასობაში ამიერკავკასია გამოიყო ფაქტობრივად გამოიყო წითელ რუსეთს. ახლა ამიერკავკასიაც არც უფიქრია იმ დემოკრატიული თებერვლის რევოლუციის შემდეგ ვითარებიდან გამოსვლა, ეს არც უფიქრია. და მაგრამ როცა წითელი ეს რევოლუცია ეგრეთ წოდებული ოქტომბრის რევოლუცია, დიდი ოქტომბრის რევოლუცია, სოციალისტური რევოლუცია მოხდა, რომელიც იყო ტიპიური გადატრიალება, სხვათა შორის კონტრრევოლუციური გადატრიალება, დღეს ამის თამამაჭიელება თქმა და ამიერკავკასიის ფედერაცია იქნება პირველ ეტაპზე. შემდეგ 26 მაისს იქნება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. სხვა გამოსავალი არ აღმოაჩნდა აფხაზობას. და თებერვალში ჩამოვიდნენ თებერვალში, ალექსანდრე შარვაშიძე ჩამოვიდა და ეუბნებიან მას საქართველოს ეროვნული საბჭოა, ჯერ არ არის სახელმწიფო სტრუქტურა, მაგრამ საქართველოს ფაქტობრივად მართავს საქართველოს ეროვნული საბჭო. თუმცა არის ამიერკავკასიის იყო ჯერ არ ამიერკავკასიის კომისარიანტი, კომისარიატია, მანამდე იყო ასობის ზაკავკასკი კომიტეტი, ოზაკომი ასე ვთქვათ, ეს იყო მანამ სანამ ოქტომბრის გადატრიალება მოხდებოდა, თებერვლი და მარტიდან ოქტომბრის გადატრიალებამდე და ესე იგი პირდაპირ უთხეს ქართველებმა ჩვენ ყველაფერზე წავალთ. ოღონდ თქვენ დენიკი იმათ შეეშვით, ხო? დენიკინის ჯორდანია სიტყვებია, დენიკინის საკითხი დენიკინი გვიტებს. და დენიკინი ის იყო ბოლშევიკების მოწინააღმდეგე გენერალი. დიდი მთელი სამხრეთ იმის ის აკონტროლებდა მთელ სამხრეთ. და ამაში თუ შევთანხმდითო, ყველაფერში შევთანხმდებით. და ფაქტობრივად მოილაპარაკეს, რომ საქართველოში იგნით იქნება ეს, ავტონომიური პრინციპები იქნება, მართლობა იქნება ავტონომიური და იქნება ეს აფხაზეთი. არა სოხუმსკი, სოხუმის განყოფილება ან სოხუმის ოკრუგი, ხო? სოხუმსკი და სოხუმსკი ოკრუგი, არამედ სოხუმის ოკრუგი, არამედ ოლქი, არამედ ის იქნება აფხაზია, აფხაზეთი,
მზიმთიდან ენგურამდე, ენგურამდე. აი ეს პრობლემური რატო იყო სამურზაყანო ერთი პერიოდი, სამურზაყანო იყო ცალკე დანარჩენი აფხაზეთი და მერე სოხუმსკი, სოხუმის განყოფილება რო შეიქმნა, კი, მას მასში შედიოდა ადმინისტრაციულად. Და ესე იგი სამურზაყანომ გადაწყვიტა მასში. სამურზაყანომ თქვა, ჩვენ არავითარ ჩრდილოულ გაერთიანებას არ შეუერთებიო. გამოდის ივანე გეგია, ეს ერთ-ერთი ლიდერი იყო სამურზაყანოელი, სამურზაყანოს მოსახლეობისა და მხოლოდ თბილისი საქართველო. გიორგი შარვაშიძემ პირდაპირ მოუწოდა, ჩვენ თბილისს უნდა მივყვეთ, ჩვენს ქართველ ძმებთან უნდა ვიყოთ და სხვათა შორის ზუსტად იმ პერიოდში გარდაიცვალა, როდესაც მას არ მოუსმინეს აფხაზურად მიმართა სოხუმში თავყრილობას. ეს ხდება 7-8 ნოემბერს და 1917 წელისა და ერთი სიტყვით გიორგი შარვაშიძე თებერვალში გარდაიცვალა სოხუმში, შემდეგ ეთქობა ვერ იმას ქნა. ახლა მე რას ვამბობ, იყო მან დაპირისპირება ისე კარგად, ჯერ იყო და ამიერკავკასი ბოლშევიკებმა ორი პუჩი მოაწყეს. ბოლშევიკებმა ორი პუჩი მოაწყეს 18 წლის თებერვალში ერთი და მოგვიანებით აპრილში მეორე მოაწყეს ეს პუჩი. დაამყარეს სოხუმში საბჭოთა ხელისუფლება, გამოაცხადეს საბჭოთა ხელისუფლება. არადა ოფიციალური, ნუ იცით როგორ იყო, ოფიციალურივით ნახევრად ოფიციალური მართველობა იყო აფხაზთა სახალხო საბჭოსი. აი ეს აფხაზთა სახალხო საბჭო ვარლამ შარვაშიძე ხელმძღვანელობდა ამ საბჭოს, ამათი მართველობა იყო და სწორედ ესენი, ესე იგი თბილისის მართველობა, ასე ვთქვათ, ყველაზე გავლენიანი დეპუტატები იხრებიან თბილისისკენ, თუმცა არის სხვადასხვა მიმართულება, მიმდინარეობა, იხრებიან თბილისისკენ და აქ რა მოხდა? როდესაც ეს ბოლშევიკები ახლა ძალაუფლება ხელში აიღეს, ამათ ამ აფხაზთა სახალხო საბჭომ თხოვა ამიერკავკასიის კომიერის წარიაც და ჯარები მოგვეშველეთო. შევიდა ჯარები ქართული გვარდიის, წითელი გვარდიის, ახლა მე შევიდა წითელი გვარდია რატოა, ესა სოციალ-დემოკრატიული მართველობა და წითელი გვარდიის ნაწილები შევიდნენ, დაამყარეს წესრიგი, განდევნეს ესენი. ეს იყო პირველი შესვლა ამიერკავკასიის ეგიდით, ამიერკავკასიის ფედერაციული რესპუბლიკის ხელისუფლების ეგიდით, ხო? მაგრამ 26-ში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა რო გამოცხადდა, მოიწერა იქიდან, იმ ვარლამ შარვაშიძემ მოიწერა იქიდან, რომ ახლა თითქოს უკანონოაო ეს ნაწილები, ის სახელმწიფო აღარ არისო, ხო და მარა დაგვიტოვეთო. ესე არ გაიყვანოთო, გთხოვთო, არ გაიყვანოთო, გამიგეთ? იმიტომ რომ ეშინიათ ამ ბოლშევიკების, მართლა დარჩა, ჩამოვიდნენ აფხაზები, ჩამოვიდნენ ხუთი კაცი, დეპუტაცია ჩამოვიდნენ, მოაწერეს ხელი, რომ ჩვენ ვიქნებით აფხაზეთი იქნება ავტონომია საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შემადგენლობაში. ეს 11 ივნის გაფორმდა ეს ხელშეკრულება 18-ში, ხო? ამის მერე იქ აზნიაშვილის სარდლობით ჯარი ჩავიდა, ძალიან ისე იგი პოზიტიურად იმუშავა ამ მაზნიაშვილმა და მისმა შეერაღებულმა ნაწილებმა. არათუ სოხუმიდან, არამედ განდევნეს გუდაუთიდან, გაგრიდან, სოჭში გადავიდნენ, ტუაფსემდე მივიდნენ და ერთ სიტყვით სულ გაწმინდეს ბოლშევიკებისაგან აი ეს ტერიტორია. მაზნიაშვილმა სხვათა შორის აფხაზური პოლკიც მონაწილეობა, აფხაზკაა სოტნია, ასე ერქვა, ასეული აფხაზი, აი ეს აფხაზური ცხენოსანთა ასეული მონაწილეობდა ამ და მთავარი რა არის გიორგი მაზნიაშვილის ბრძანებას არამხოლოდ საქართველოს თავდაცვის მინისტრი, სამხედრო მინისტრი აძლევს, არამედ გიორგი მაზნიაშვილის რეკომენდაცია ბრძანებას აძლევს აფხაზთა სახალხო საბჭო. არიქა ეს ყველაფერი დაიკავეთ, წადით, ესე იგი, ასე რომ თავჩართულებია ეს აი ახლა დღეს ის ხალხი იძახის, რომ ეს ოკუპანტები იყვნენ, ამას იმეორებს პუტინი. ეს არის უბრალოდ აი სპეკულირება. იქ იყო რაღაცები, ითქვა ეს მაშინ დაიწერა ყველაზე ოპოზიციურმა ნაწილმა, ანტიკართულად განწყობილმა, რაღაც რამდენიმე ფაქტი, აი ასე ვთქვათ, ამ ჯარის არასაწესდებო ქცევების, ხო? ნიუსტავნიე დისტია დაწერეს ამის შესახებ და მე ეს ისე აღმოჩნდა, რომ ეს მაინცდამაინც ქართველები არ ყოფილან, იქ რუსი ყაზაკები იყვნენ ამ ჯარში ჩვენ საქართველოს აი ამ ნაწილებში და ისინი ცოტა აშავებდნენ, თითქოს ასეა, მაგრამ მოხდა ისე, რომ
პუჩი მოაწყეს აფხაზებმა. პუჩი მოაწყეს აფხაზებმა და სახალხო საბჭო და სახალხო საბჭო დაშალა საქართველოს ხელისუფლება. და მოთხოვნა ახალი საბჭოს არჩევნებისა აფხაზეთიდან მოდიოდა ისევ შარვაჩიძის გუნდიდან და მოხდა ისე რომ ჩატარდა არჩევნები ის აფხაზთა სახალხო საბჭო იყო აფხაზების საბჭო აფხაზებმა და ფაქტიურად თბილისმა დახუჭა თვალი რომ ეს აფხაზების იყო ოღონდ საერთო ენა გამოენახა და აღიარა მათი ასე ვთქვათ კომპეტენცია მართველობაზე სანამ ახალი არჩევნები დაინიშნებოდა ხო დაინიშნა ახალი არჩევნები ენია ჩხეკეშოს დროებით მართველობა ჩააბარეს და ეს ჩატარდა ეს არჩევნები ყველა მონაწილეობა მე ქართველებიც აირჩიეს აფხაზებიც აირჩიეს საქართველოს სოციალ-დემოკრატიულ პროპორციული წესით როგორც საქართველოს სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ გაიმარჯვა და უყურეთ როგორ იყო 27 დეპუტატი იყო მართველი პარტიიდან აქედან იყო 12 აფხაზი, 12 ქართველი და კიდე დანარჩენები. ესე იგი აქ სია ისე იყო შედგენილი, რომ აფხაზები წופილიყვნენ და ძალიან კარგად წავიდა ეს პროცესების შემდეგ. კონსტიტუცია მივიდა, კონსტიტუციაში დაფიქსირდა აფხაზეთი როგორც საქართველოს ავტონომია. ამიტომ და ჩვენ მაგ ეს იმიტომ მოხდა მაშინ რომ ბოლშევიკები მოიგერიეს, სხვებს დენიკინ და ესენ დამარცხდნენ და ესე იგი ჩვენ მოგვეცა დამოუკიდებლად მოქმედების საშუალება და ეს გამოცდა ჩავაბარეთ. მიუხედავად ამისა, მაინც ბოლშევიკურმა პროპაგანდამ, მე ბოლშევიკურმა პროპაგანდამ, არა მარტო აფხაზი ბოლშევიკების პროპაგანდა, არამედ თვით ქართველი ბოლშევიკების პროპაგანდა. ამაში ძალიან აქტიურობდა სტალინი, ის იყო 18 წელს, როდესაც ის იყო ეროვნებათა საქმეთა სახალხო კომისარი, ანუ ის იყო ჩავთვალოთ, აი დღევანდელი გადასახ კოლონიების მინისტრი რა, ეს რეგიონ განაპირა მხარეების მინისტრი ეროვნებათა, ესე რუსებს გარდა ვინც კი ცხოვრობდა ამათი, ასე ვთქვათ, მე მინისტრი სტალინი პირდაპირ წერდა ბავშვაში, მოწინავეში წერდა. დიდი ფიგურა იყო, ხო, წერდა რომ აი აფხაზებს, ოსებს, სომხებს ჩაგრავს ეს ბანდიტები თბილისში. ბანდიტს გეპრავე, აი ბანდიტები, აი ასეთი ეს ნახმარია და ესე იგი ეს ხალხი ამ ხალხებს უნდა უშველოთ. აი ეს იყო და 21 წელიც როგორ მოაწყეს. არავითარია პირდაპირ წეს კიროვი, არავითარი საშუალება კიროვი იყო მაშინ ელჩი საქართველოში, ბოლშევიკების ელჩი და არავითარი პირობა რომ აქ შიგნით მოხდება აჯანყება სოციალისტური არ არსებობს. ერთადერთი საშუალება ავაჯანყოთ განაპირა რეგიონის ეროვნული ეროვნული უმცირესობები და ეს იყო ლორეში რომ სომხები ვითომ აგვიჯანყეს, მე შემოვიდა იქიდან არმია და ოკუპაცია მოახდინეს საქართველოს. მაშინ ჩვენ ეს გადავიტანეთ. შემდეგ დადგა 21 წელი. 21 ავტონომია ხო ქონდა აფხაზეთს? ავტონომია ქონდა აფხაზეთს? მარა აფხაზეთს მეტი თავისუფლება უნდა მიეცეთ. აფხაზეთს უნდა ქონდეს დამოუკიდებლობა. აფხაზმა ბოლშევიკებმა თქვეს, ჩვენ არ გვინდა, ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა. ან რუსეთთან შეერთება, ან დამოუკიდებლობა. საქართველო არ გვინდა. ახლა ეს ბოლშევიკები, ქართველი ბოლშევიკები, რომლებიც სულაგინებდნენ მენშევიკურ მთავრობას და ადანაშაულებდნენ ჩაგურაში და შეამზადეს ეს აფხაზობა და ოსები, აი განსაკუთრებით ცხინვალის ოსები. იქო ეს თლიანად სტალინისა და ბოლშევიკების შემოქმედება რაც დაპრიალდა იქ. ეს იყო პუჩი, აჯანყება სახელმწიფოს წინააღმდეგ და სახელმწიფო ეს ჯარით ვალდებული იყო და იქ ჩაეხშო ეს სამხედრო დაპირისპირება. ასეთი სამხედრო დაპირისპირება ჩვენ აფხაზეთში ფაქტობრივად არ ქონია. იყო 18 წელს პატარა შეტაკებები, იმიტომ რომ ოსმალებმა გადასხეს დესანტი და აი იმას ამოეფარნენ და იყო, მაგრამ ეს უცბად ყველა დაუპირისპირდა, იგივე ალექსანდრე შარვაშიძე, ყველა აფხაზი დაუპირისპირდა, დიმიტრი გულიამ იუდა დაარქვა. ამიგეთ დენიკინთან წავიდნენ. აი ეს იმაზე რაღაც დიდი სისხლის ზღვა იქ არ ყოფილა, ნამდვილად არ ყოფილა. ხოლო აქ ოსეთში არა, ნუ ამ ცხინვალის და ჯავაში, აი ამ რეგიონებში იყო ეს დაპირისპირება, მთლიანად ეს იყო ასე ვთქვათ პროინსპირირებული ბოლშევიკური რუსეთის მიერ
და იმასა რომ იმკითხე ხმე ვარფემ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს ვარფემ სტალინის საჩუქარს საჩუქარ წყალებში დაგვა საჩუქრა სტალინმა სამხრეთ ოსეთით ახლა როდესაც ამბობენ რომ სტალინმა ჩვენ ეს ავტონომიაც შეგვიქმნა რა ამ თლად ისე არ არის ეს ავტონომიური სტატუსი სხვათაშორის ბათუმსაც და იმა ესე იგი აფხაზეთს დამოუკიდებელ საქართველოსიც ჰქონდათ ხო ბათუმი სოხუმი და კონსტიტუცია და ზაქათალა აი ეს სამი რაც ავტონომიური სტატუსი იყო დაფიქსირებული მანამდეც ასე რომ ოღონ ცხინვალი არა ცხინვალი ეს სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული არის სრული სტალინის ასე თქვა საჩემოქმედება დია აი ასეთი ეს და რეალურად ამ ყველაფერს გაგზელება იყო უკვე 92-93 ხო ახლა თავი კიდე რა არის ახლა მე ვარ პროფესიონალი ისტორიკოსი რომელიც ნუ უკვე 40 წელზე მეტია ამ ამბავში ვარ ჩართული ესე იგი ამ ისტორიოგრაფიულ ომში ვარ ჩართული ისტორიოგრაფია და ისტორიის გაყალბება შეასრულა ძალიან დიდი როლი აფხაზების აფხაზებში ქართლის მტრის ქართლისგან მტრის ხატის შექმნაში. აი ეს გაუგონარი ამბავი. ესა ეს იმ დონეზე ესე იგი. და მთავარი რა აი მთავარი ნარატივი რა არის ისტორიული ნარატივი. აფხაზეთი არასდროს არ იყო ქართლების საცხოვრისი გარდა მე-19 საუკუნემდე. და აფხაზეთზე ლაპარაკია ენგურიდან ფსონდე. აფხაზეთში ერთადერთი აბორიგენი მოსახლეობა არის აბხაზური მოსახლეობა, ეს პირველი. მეორე, სახელმწიფოებრივად აფხაზეთი არასდროს არ შედიოდა საქართველოს შემადგენლობაში. მარტო იქ იყო აფხაზ ქართლისკეც არც ესე იგი ასეთ რაღაცას ამბობენ. ესე იგი მეფე აფხაზთა და ქართველთა რო არის ეს აფხაზებისა და ქართველების ეს იყო ერთი პერიოდი. შემდეგ ნუ ყოველთვის ზიანი მოქონდა ქართველებს ეს ამბავი. მახაჯირობაც რომ მოეწყო და ამით ისარგებლეს ქართველებმა და ჩასახდნენ აფხაზეთში და ამით დემოგრაფიულად ესე იგი უპირატესობა დემოგრაფიული მოიტანეს. 1821-ში ესე იგი ოკუპაცია მოახდინეს აფხაზეთის ქართველებმა. შემდეგ საბჭოთა პერიოდში დამოუკიდებლობა ჰქონდა ჩვენ 1921-ში და 31 წლებში ჰქონდა საბჭოთა სოციალისტური აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა ეს დამოუკიდებელი რესპუბლიკა იყო და ეს სტალინმა და ბერიამ მოაშთო და ავტონომიად გამოგვაცხადა აი ამ ნარატივ ეს ნარატივი ქმნის ანტი ქართულ ასე ვთქვა. გადავძრო რატო ხდება რომ აი რეალურად მარტო საქართველოსში და აფხაზეთში არა იგივე საერთაშორისო საზოგადოებაშიც თითქოს აი ეს გაყალბებული აფხაზურ რუსული ასე ვთქვა დაწერილი ისტორია უფრო ხმამაღლა ისმის ვიდრე ვთქვა ჩვენ რა ახლა ესეც ძალიან სწორი კითხვა ერთი წუთით მე ამას მოუბრუნდები და კიდე ერთი თემა ია კიდე 30-იანი წლების რეპრესიები ეს არის ქართველების ასე ვთქვათ მტრობის ქართველების მტრული დამოკიდებულების შედეგი აფხაზი ხალხისადმი აფხაზი ხალხის მოსპობის მცდელობა ქართველების მხრიდან ესე იგი ქართული ანბანიზე გადაყვანა აფხაზური დამწერლობის ეს არის აფხაზური ინდივიდუალობის მოსპობის მცდელობა ქართველების მხრიდან სკოლის გადაყვანა ქართულ სწავლებაზე ესეც ესე იგი აი ეს ყველაფერი აი ამაზე იგებოდა ეს ყველაფერი არც ერთ აი ამ აი ეს არც ერთი ეს არგუმენტი არ არის მართებული არც ერთი ეს არგუმენტი არ არის მართებული ახლა რა შეიძლება იმას რატო ისმის აკადემიურ დონეზე ჩვენ არასდროს არ წაგვიგია აფხაზებთან აი ეს დავა როცა ჩვენ მრგვალმაგიდასთან დავჯდებოდით თუ რაღაცა აკადემიურ ჩვენი აკადემიური ლიტერატურა თელი ასე ვთქვათ პასუხისმგებლობის ჩემილია განვაცხადო ყოველთვის სწორ პოზიციაზე იდგა და ამ სწორი პოზიციის ასე ვთქვათ დეკლარირებას ახდენდა აკადემიურ გამოცემებში იყო ეს ასე
და ძირითადად ასე იყო აფხაზეთი ისტორიულად და კულტურულად და სახელმწიფოებრივად ყოველთვის იყო ერთიანი ქართული სამყაროს კულტურულ პოლიტიკურ სახელმწიფო სამწაროს ნაწილი. არ უარყოფდით ჩვენ არასდროს აფხაზთა ეთნოსის ინდივიდუალობას. მაგრამ ისე მოხდა რომ კულტურულად და სახელმწიფოებრივად ის საქართველოს ნიკო ბერძენიშვილს აქვს აკადემიკოსი ნიკო ბერძენიშვილი არის ჩვენი ასე ვთქვათ კლასიკოსი ხო ქართული ისტორიოგრაფიის აქ ძალიან სწორი ფორმულა აფხაზი ისტორიულად და კულტურულად ისეთივე ქართველია როგორც მესხი, ჰერი, კახი და იმერი და ასე შემდეგ ხო და თან რა ის ისეთივე შემქმნელია აფხაზთა წინაპრები ისეთივე შემქმნელები არიან საერთო ქართული ცივილიზაციის, ვეფხისტყაოსნის ცივილიზაციის, აი ასე სიტყვაზე, როგორც ყველა სხვა დანარჩენი ქართველები. ეს არის სწორზე სწორი პოზიცია. ეს აქ ნიკო ბერძენიშვილი დაშჭირდა მას ამის განმარტება. მანამდე არავის არ დაშჭირებია, მაგრამ არავის არ უეჭვია, რომ ეს სვანაირად იყო, არც ივანე ჯავახიშვილს, არც სიმონ ჯანაშიას მეტუმეტე. ყველაზე დიდი ისტორიკოსი ისტორიკოსებიდან, რომელმაც ყველაზე კარგად იცოდა აფხაზეთი, იყო აკადემიკოს სიმონ ჯანაშია და კონცეპტუალურად აფხაზეთის ადგილი სწორედ მან განსაზღვრა. და ერთიან ქართულ სივრცეში, მაგრამ სიმონ ჯანაშია ისე გარდაიცვალა, რომ ის ვერ მოესწრო იმ დიდ დაპირისპირებას. და ამიტომ იმ დიდ დაპირისპირებაში პასუხისგაცემა ნიკო ბერძენიშვილს მოუხდა. 57 წლამდე არ იყო ისე, აი ეს ასე ვთქვათ, ამბოხი. ხო, აი ესე სეპარატისტული ამბოხი პირველი მოხდა 56-57 წლებში. ღია ამბოხი მოხდა. აი ეს ეს ვითა ესე იგი ჩვენ ყოველთვის გვქონდა ჩვენ ყოველთვის ვიგებდით ამ სიტუაციას არც ერთი ისტორიკოსი არ არის ჩვენი ვინც იტყოდა რომ ესე იგი აფხაზეთი არაა საქართველო ხო გამიგეთ ეს არ არსებობს ქართული ისტორიკოსი არა ასეთი მაგრამ ისტორიკო აი ჩვენი კლასიკოსები არასდროს ჩვენს კლასიკოსებს ივანე ჯავახიშვილს სიმონ ჯანაშიას ნიკო ბერძენიშვილს გიორგი მელიქიშვილს არ შეუტანიათ ეჭვი აფხაზთა ეთნიკურ, ასე ვთქვათ, ინდივიდუალობაში. ოღონდ რა არის, ცით? დღევანდელი აფხაზობა, ეს არ არის წმინდა სისხლის ადიღურ ჩერქეზული მოდგმის, ნუ აფხაზურ ადიღური მოდგმის ხალხი. აქ სულ ცოტა 50% არის გააფხაზებული ქართველობა. აი მეგრული გვარები ჭარბობენ იქ, ხო გამიგეთ? ეს არის ჯერ შეიძლება ეს მოხდა მე-16 საუკუნიდან დაიწყო ეს პროცესი, მე-17 საუკუნიდან დაიწყო ეს პროცესი, მაგრამ ნესტორ ლაკობას ნაციონალისტური რეჟიმი ეს ბოლშევიკი რეჟიმი ლიდერი იყო 21-36 წლებში, იმის დროს ნესტორ ლაკობას დროს ნუ ძალიან ხელი შეუწყვეს ქართველების გააფხაზებას ძირითადად მეგრელებს ხო მე ძირითადად მეგრულ დღეს აფხაზობის ალბათ სულ ცოტა 50% მეგრულ გვარს ატარებს მაგრამ ისინი არიან ვინ მე მაქ ასეთი დაკვირვება ავიღოთ პირველი დიდი ინტელექტუალური ხუთეული აფხაზობის ის პიროვნებები, რომლებმაც აფხაზური ნაცია შექმნეს, აფხაზი ერი შექმნეს მენტალურად. აი ხო გამიგეთ, იყო ესე იგი ხალხი, აფხაზი იყო ისეთვე როგორც მეგრელი სვანი და იყო საერთო ქართული კულტურული სივრცის ნაწილი, მაგრამ აფხაზობა ჩამოყალიბდა უკვე ერად. თავისი ენით, ლიტერატურით, კულტურით, მას გაუჩნდა მენტალიტეტი, რომ ის არის აფხაზი და სხვა არავინ, ხო? ეს გაჩნდა. ახლა აი ეს იდეოლოგია, ეს პირველი დამწერლობა, პირველი ლიტერატურა, ყველაფერი ეს ვინ შექმნა? არის ხუთეული. პირველი დიმიტრი გულია. დიმიტრი გულია ამას წერ ქართულად, რუსულად დაწერილი მაგ ხშირად ვიმეორება მას. დიმიტრი გული არის აფხაზური დამწერლობის ერთ-ერთი ფუძემდებელი. სხვათაშორის კონსტანტინე მაჭავარიანთან ერთად მან დამწერლობა 92 წელს 1892 წელს მეორე ანბანი შექმნა აფხაზური. და აფხაზური ლიტერატურის ფუძემდებელი. ხო დიმიტრი გული. მეორე ივანე აპასკირი, ჩემი მოგვარე. ძალიან კეთილშობილი პიროვნება, როგორც მე მეუბნებიან. ეს ითვლება ოფიციალურად აფხაზური პროზის პატრიარქად. პროზის პატრიარქი, რომანისტი იყო.
მის სახელს ატარებს აფხაზეთის სახელმწიფო ბიბლიოთეკა. ესე იგი, აი ჩვენ ილია ჭავჭავაძის სახელს ატარებს ჩვენი ეროვნული ბიბლიოთეკა. ასეთივე ბიბლიოთეკა მან მაიუსი იქაური მასშტაბით რა საკვირველია, ხო? ივანე პაპასკირის სახელს ატარებს. მესამე, მე ხშირად ვამბობ, აფხაზი ბარათაშვილი, ნიკოლოზ ბარათაშვილი, კლასიკოსი იუა კოღონია. მეოთხე, აი ვინც პირველი თაობა, აი ამ წიგნიერი ხალხისა, ინტელექტუალებისა. მეოთხე, ანდრია ჭოჭუა. ამას ვეძახი მე აფხაზ გოგებაშვილს. ხო გამიგეთ ახლა ის პედაგოგიას აი დაახლებთ აი ოთხეთ იყო და მეხუთე პირველი აფხაზი ისტორიკოსი, რომელიც თავს აფხაზ ისტორიკოსად თვლიდა, ეს იყო გიორგი ძიძარია. აკადემია ძალიან კარგი პიროვნება, ეს ჩემი უფროსი მეგობარი, ძალიან დიდი ბევრი სიკეთე მახსოვს მისგან, როცა მე მიტევდნენ მასში ყოველთვის მიცავდა გიორგი ძიძარია ისევ როგორც ზურაბან ჩაბაძე. ახლა იტყვის კაცი კი მარა ზურაბან ჩაბაძე, ახლა ზურაბან ჩაბაძესა და გიორგი ძიძარია შორის რა სხვაობა იცით? ზურაბი არ თვლიდა თავს მაინც და მაინც მხოლოდ აფხაზ ისტორიკოსად. ის თავს თვლიდა ქართული ისტორიოგრაფია, ის ქართული ისტორიოგრაფიის, ნუ შეიძლება უხეშად თქვა, პროდუქტი იყო. ხო გამიგეთ ახლა? ესე იგი, ეს რას ნიშნავს? ის როგორც ისტორიკოსი ჩამოყალიბდა ქართულ საისტორიო სკოლაში. სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილის ხელმძღვანელობით, ხო? გიორგი ძიძარია მოსკოვში ისწავლა. იქ გახდა ის ისტორიკოსი და სულ მოსკოვს იყო მიმული. მან ქართული იცოდა, მაგრამ იცოდა, ნუ ესმოდა ქართული, არ ლაპარაკობდა ქართულად. და ბატონი ზურაბი თავს ერთხელ დაწერეს იმაში რა, ენციკლოპედია რო გამოვიდა პირველ ტომში, ანჩაბაძე ზურაბიანო როიძე ქართველი საბჭოთა ისტორიკოსი. ჩაიწერა ქართული საბჭო, აფხაზები აჯანყდა, რაც ქვია ქართული საბჭოთა ისტორიკოსი. ქართველი. ხო და ნუ იხმაურეს ცოტა აფხაზებმა ამის თაობაზე და ერთხელ მახსოვს, მეკითხებით ახლა, ბატონი ზურაბი იყო ჩვენი რექტორი, პირველი რექტორი უნივერსიტეტის, მე მის მოწაფედთვლი აფხაზეთის ისტორიის საკითხებში, მის მოწაფედთვლი თავს, ისე როგორც გიორგი ძიძარიას მოწაფედ, დიდი როლი ითამაშეს ჩემ ცხოვრებაში, ამ ორმა პიროვნებამ ძალიან დიდი როლი ითამაშა იქ სოხუმში და მე რო გაუძელი იმ დიდ წნეხს მაშინ, ძალიან დიდი წნეხის ქვეშ მოვყევი 77 წლიდან 83-ის ჩათვლით, ეს ამ ორმა პიროვნებამ იქ ადგილზე დამიცვა მე ძალიან. და ახლა უყურეთ, ერთხელ საუბრობთ ზურაბ ანჩაბაძესთან და ზურაბან ჩაბაძეს ვეკითხებით, ბატონო ზურაბე, ეს რო ასე დაიწერა და ამაზე რო ხმაურობენ თქვენ, რა სიტყვითო ახლა რო ქართველი საბჭოთა ისტორიკოსი ქართული ენციკლოპედიაში პირველ ტომში და უცბად რუსულად ასე მოგვიყვა, აქტოზეა პავაშემო, რა საკვირველია ქართველი საბჭოთა ისტორიკოსი ვარო ახლა. მე სულ ამბობ და მეოთხედი ვარო, მე აფხაზიო დედა ბებია, ნუ ასეთი იმით და ეს კაცი იყო არბიტრი. როდესაც აფხაზი დააშავებდა, ის ხმას იმაღლებდა. როცა ქართველი დააშავებდა, აქაც ხმას იმაღლებდა. ამიტომ ორივე მხარე უწევდა ამას ანგარის. აფხაზებს ძალიან არ სიამოვნებდათ ეს, მაგრამ იძულებული იყვნენ. აი მაგალითად, მან როდესაც პავლე ინგოროყვამ დაწერა ის თავისი გიორგი მერჩულე და ამის გამო იქ რევოლუცია მოხდა ანტიქართული. ეს საბაბად გამოიყენეს აფხაზებმა 56-57 წლებში. მაშინ ვინ აღიმაღლა ხმა? ზურაბან ჩაბაძემ, თბილისში მოვაწე ზურაბან ჩაბაძემ დაწერა წიგნი, ძალიან ის აკადემიურად, ესა სტატია კრიტიკული წერილი დაწერა აკადემიურად რუსულად გამოაქვეყნა. ამ საკითხებში სწორია ანგოროღა, მაგრამ ამ საკითხებში არ არის სწორი, ამ საკითხებში არ არის სწორი, ამ ეს მისი პასუხი, ზურაბან ჩაბაძის პასუხი იყო, დღემდე რჩება აფხაზებისთვის, ახლა ამის გამო ზურაბს რაღაც ბადიობენ, ამიგეთ? ბატონო ზურაბ, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დრო გვეწურება, იმდენად საინტერესო საუბარი გამოგვიყვება. ხო, ისე მე ხშირად უნდა შემაჩერო, თორემ მე
არ შემიძლია არ კითხოთ ამჟამად მიმდინარე პროცესებზე სულ ორი წინადადებით რომ გამცეთ პასუხი რა მოლოდინები გაქვთ რამდენად სერიოზულად და საგულისხმოა ჩვენთვის ის რაც ახლა ამ წუთში მიმდინარეობს აფხაზეთ შამბას განცხადებები და ხო მინდა რომ წინადადებით სწორია ეს კარგი კითხვაა ძალიან მე ხშირად ვაკეთებ კომენტარს ამ კითხვაზე ამ საკითხზე დავიწყოთ იმით რომ 2008 წელი არის ერთგვარი გარდატეხის პერიოდი. 2008 წლამდე აფხაზები კიდევ რაღაცნაირად ცდილობდნენ, რომ აი ჩვენ უკვე გავიმარჯვეთ და აი ესე იგი აწი ну, გვექნება მხოლოდ ასე მოვიმ შედეგს საბოლოო შედეგს მივიღებთ და ჩვენ დამოუკიდებლობა და როდესაც დამოუკიდებლობა ვითომ რომ მიიღეს, ну, გამო აღიარეს მის მათ დამოუკიდებლობა რუსეთმა, ა მაშინ ტაშის ქვრი ჩაგდნენ ამას. მაგრამ გავიდა დრო და აფხაზები დაფიქრდნენ, არ არის მთლად ისე, რუსეთს ისე არაფერს რუსეთი ისე არაფერს არ მოგწევს. ახლა ვინც ოდნავ რუსეთი იცის მისი ისტორიით არა, ეს არის წარმოუდგენელი ფაქტი, რომ რუსეთმა დამოუკიდებლობა რეალურად იფიქროს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. რეალურად იფიქროს. ეს არის საშუალება საქართველოს, ასე ვთქვათ, საქართველოსთან ვაჭრობის. ეს გამოჩნდა 2011-ში გამოჩნდა, როდესაც იცით, მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთს არღებულობდნენ იმის გამო, რომ საქართველო ბლოკავდა. საქართველო ვეტოს ადებდა, ხო? და როდესაც საქართველო დაითანხმეს ამაზე, რუსეთი წამოვიდა საქართველოს წინადადებაზე და აღიარა საქართველო რუსეთის სასაზღვრო პუნქტი არის როკი და სასაზღვრო პუნქტი არის აბა ეს დამოუკიდებელი სახელმწიფოები რაღაა ჩაწერეს სავაჭრო კორიდორი გაგიჟდნენ აფხაზები კინაღა მომიდაიწყეს ავაფეთქებთო თქვენ რკინიგზას ავაფეთქებთო თქვენ რას ეგ როგორ აი რუსეთმა როგორ გაგყიდა რუსეთმა ღიაც დაწერილია ეს გამიგეთ და ესე იგი ამ დღიდან გაჩნდა ეს 11 წელი არის გამე სპეციალური წერილი მაქვს საგანგებოდ აი რა მოხდა 2011 წელს და ჩამოთვლილი მაქვს აი ეს რუსულ აფხაზური დაპირისპირებები ღია დაპირისპირებები კულუარული კი არა ღია დაპირისპირებები ეს მაქვს ყველაფერი ჩამოთვლილი და ახლა რა ხდება ეს ის დროა როდესაც აფხაზეთი ოფიციალურად აცხადებს რომ ჩვენ გავიმარჯვეთ ქართველებთან ომში და ეს ამას როგორ აცხადებენ ისინი დღემდე მოდის ეს არის მკრეხელური ასე ვთქვათ განცხადება რომ აფხაზეთის ხალხის დიდი გამარჯვება სამამულო ომში ესე იგი დიდი გამარჯვება აფხაზეთის ხალხის სამამულო ომში აფხაზეთის ხალხის ესე იგი ამას რო აცხადე ოდნა მაინც ხომ უნდა დაფიქრე ესე იგი ატეჩესტენაა ვაინა ნაროდა აფხაზი ესე იგი მან რო თქვა რომ აფხაზი ხალხის ეს კიდე რაღაც გასაგები იქნება როგორ შეიძლება შენ ილაპარაკო დიდ გამარჯვებაზე ნაროდა აფხაზი ანუ აფხაზეთის ხალხის დიდ გამარჯვებაზე როდესაც ამ გამარჯვების შედეგად აფხაზეთის ხალხის ნახევარი ტოვებს ტერიტორიის თავის სამკვიდრებას და იძულებულია წავიდეს ეთნოწმენდას აწყო ეს როგორ შეიძლება ეს გამარჯვება იყოს ესე იგი შენ იმას არ თვლი აფხაზეთის ხალხად უკვე ამ განცხადებაშია ის ესე იგი ამ განცხადებით ისინი მთლიანად ამართლებენ ქართველებს ესე ქართველებმა რატო ვიომეთ ჩვენ ხო ჩვენ არ გვთვლიდნენ აფხაზეთის ხალხად ხო გამოდის ესე იგი ნახან ჩვენ აფხაზეთის ხალხი ესე იგი მე ზურა პაპასკირი არა ვარ აფხაზეთის მოქალაქე ალიოშა პაპასკირი ალექსეი პაპასკირი არის მე არა ვარ მეორე გვარამია ალეკო არის აგერ მეორე გვარამია ქართველი რომელიც აქეთ არის იქ ანჩაბაძე ვიღაცა არის ხო ანჩაბაძე აფხაზური გვარიათ ხო აქ აგერ ჩემი მეგობარი ჩვენი მეგობარი და მასწავლებელი ჯამბულ ანჩაბაძე არ არის აფხაზეთის მოქალაქე ესე იგი როგორ შეიძლება შენ ჯამბულ ანჩაბაძეს უთხრა რომ შენ არა ხარ აფხაზეთის ხალხის წარმომადგენელი როგორ შეიძლება ეს აი ეს ხომ კრეხელობაა რა
ზედ ამას როგორ შეიძლება ან ჯამბულ ან ჩაბაძეზე გამარჯვებას როგორ შეიძლება შენ უთა ჯონი მარღანიაზე მეორე ჩვენი მე იმიტომ ამბობ ეცით ეს პიროვნებები ხო როგორ შეიძლება ამაზე შენ ილაპარაკო როგორ აფხაზეთის ამაზე გამარჯვა აფხაზეთის ხალხმა ხო ეს ხომ ვინ არის აფხაზეთის ხალხი ესე იგი რა მაშინ პაპაზიანი და ივანოვები და ნო პეტროვები არიან აფხაზეთის ხალხი და ანჩაბაძეები და მარღანიები არ არიან ან გალის მოსახლეობა საუბრეთ 26000 გალის მკვიდრ წართეს მოქალაქეობა იქაო ხო ქართველებს ხო წავიდე ეს ხაჯიმბამ გააკეთა ხაჯიმბამ რევოლუცია მოაწყო 14 წელს აი ამ ტალღაზე წარმოგიდგენთ 20 წლის თავზე ომის დამთავრების ხო მან ანტიქართული რევოლუცია მოაწყო ისევ თან იმ ხაჯიმბამ რომელიც რუსებს აკრიტიკებდა აი იგივე 2011-ში ძალიან და რუსებმა მას უწოდეს უნტერფიურერ ესე იგი აფხაზი უნტერფიურერი უწოდეს ფაშისტად გამოაცხადეს ეს ხაჯიმბა ოფიციალურად არის ასე წერილი ხო და აი ეს რატომ ეს არის კრეხელობა ხო და ამ ფონზე შამბასი და ბჟანიას განცხადება ჯერ შამბამ რამდენიმე წლის უკან თქვა ეგა შამბა ეს ის არის ვინც ეს იდეოლოგია აი ეს ატეჩესტენაევა აი ნაროდა აფხაზია ეს იდეოლოგია შექმნა შამბამ და არძიმბამ და ამათ შექმნეს ეგა აი ეს შამბა დღეს აცხადებს რო ქართველი ჩემი მტერი არა ეს არის რევოლუციური განცხადება ახლა ვიღაცა ახლა რამდენად გულწრფელია რამდენად არის ეს ამას აქ პერსპექტივა ამ განცხადება ეს სხვა საკითხია მაგრამ ის რომ მან გადაუხვია იმ იდეოლოგიას და თქვა რომ არ არის მტერი ჩემი ქართველი ჩემთვის მტერი ეს რისთვის გააკეთა ეს მეორე ხარისხოვანია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირდაპირველად თორსა ეს განაცხადა ხაჯიმბამ პირდაპირ თქვა ეს რამ გააგიჟაო ეგა ხერო ნორმალური ხარ ხო ეუბნება ნუ დაახლოებით აკლა მე სიტყვა სიტყვით არ ვამბობ ამ როგორ ჩვენ ქართველებთან ზავიდავდეთო ან აღიარაო ჩვენი დამოუკიდებლობა როგორ ამბობთ ხენო ამას ეს როგორ ეს მთლიანად ანგრევდა ეს მათ იდეოლოგიას გამიგეთ და უცბად პასუხი გასცა პირველმა პირმა აი ამ სეპარატისტული რეჟიმის პირველმა პირმა სხვათაშორის ჩემმა ყოფილმა სტუდენტმა ერთი წელი ვასწავლიდი რაულ ხაჯიმბას საქართველოს ისტორიას და ხუთიანი მიიღო და ძალიან კარგი სტუდენტი იყო და მე როდესაც მე ციხეში მოხვდი იყო ასე დღე ვიმყოფებოდი იქ მე გარკვეული ასე ვთქვათ მხარდაჭერა ვიგრძენი მისი მხრიდან თავის მასწავლებელს ის მე კარგად მომექცა და რაღაც ისეთი რეჟიმი შეიქმნა ახლა ეს ესე იგი მე ამ პროცესებს როგორ უყურებ ახლა რა საკვირველი დღეს უკვე ისეთი რაღაცეები მესმის კიდევ რომ უკვე კულუარებში თურმე აფხაზეთში კულუარებში ის ხალხი ვინც ამ ინტელექტუალებიდან ვინც იყო ოფიციალურად ამ იდეოლოგიის შემქმნელი ეს ხალხი უკვე თვით აფხაზეთის ენისა და ლიტერატურის ინსტიტუტში ეს იყო შტაბი ინტელექტუალური შტაბი დღეს არის აფხაზეთის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ინსტიტუტი დიმიტრი გულიას სახელობის აი აქ უკვე იკრიბე კულუარებში ღიად არ არის რეაკრებებზე არა კულუარებში საუბრობ იქნებ საქართველოსთან საერთო სახელმწიფოზე ვიფიქრო ორად აუ რუსებთან ვიღუპებით ჩვენ როგორმე უნდა გამოვიდეთ ამ ჩიხიდან ჩვენ იქნებ ქართველებთან გამონახოთ ენა და თან რა უწავოთ იმ ერთ პიროვნებას ვისგანაც მოდის ეს ინფორმაცია იმას უთქვა შენი წოდება აი ამ ჩვენი წრეების 7-8%-იო უკვე ფიქრობს ასეო ეს უკვე დიდი პროცენტი არისო აფხაზეთისათვისო სწორიც არის 7-10-დან 7-8 კაცი თუ იტყვის ამას თან ავტორიტეტული კაც უკვე საზოგადოება ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რომ რამდენი არიან რომ ხო ესეთ ასე რომ მე ახლა ეს რევოლუციაც ეს ხაჯიმბას ეს მართლა იცით ჩემ და გასაოცრად არ მეგონა რომ მე ხაჯიმბას ასეთი მართლობა ანტიქართულ სახეს რომ მიიღებდა მისი მართლობა არ უგავდა ამას ის არისო იმ დროს არისო ანტიქართველი იმ დროს არისო ანტიქართველი და მე აი ამ სიტუაციამ აქცია ანტიქართველად იმიტომ რომ ის ებრძოდა ბაგავს და ებრძოდა ანკვაფს რომელთან რომ
რომლებიც ასოცირდებოდნენ მაინც თბილისთან და არ იყვნენ ბოლომდე სანდო, განსაკუთრებით ანკვავი, გამიგეთ? და ამათ ებრძოდა ის და ამან ის ჩასვა რუსულ იმპერიულ ნავში ჩასვა, გამიგეთ? რუსო და აი ეს მომენტი. დიდი მადლობა ბატონო ზურა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ვერ ამოვწურავთ იმ თემებს ერთ გადაცემაში, ბუნებრივია. მე 2-3 საათი ვსაუბრობ ხოლმე როგორც წესი. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო, ფიქრობ საკმაოდ მაყურებელი დარჩება ჩვენი მაყურებელი დღევანდელი თქვენი საუბრით. დაგემშვიდობებით, ჩვენ შეხვდებით რაც უბრალოდ უკვე 4 შაბათს. კარგად ბრძანდებოდეთ.